სარგებლობთ თუ არა Facebook? Facebook-ით ვინც იმედარი ძალიან დააფასებს შემდეგ რა გაინტერესებს? და რა დროს ატარებთ Facebook-ზე? როგორ? Facebook-ზე რა დროს ატარებთ? ჩემი Facebook-ი ეგარი ყველანაირად გადაგაჭუნებ, ფეხზე დაგაყინო და წინ წამოხდიოთ. დროშა ჩემგან, ყველაფერი ჩემგან არის. აჰა, მადლობა, ამ პასუხი ამომწორავია. რამე, ტრანსპორტი. და დანარჩენი მე გავაგზელოთ, ერთი თაობა გამომიყვა. ახალი პარლამენტი ჩემგან. თუ გაიჭერენ მიხეილაო, ესეო, თორთლაძე მოტენ. მე არ მაინც. და სო Facebook-ის თემა რა შუაშია მაგას? თავარი მე ვარ. 16-დან პიცი იტალიან ვარ. ბენზინ შემოტანა ხალდები და მე ყველაფერი ნავთობი, ყველაფერი რაც ხიდები გეკესხნა. ყველაფერი თქვენს ხელში გადიოდა. ჩემგან წამოვიდა. უფლება არ აქვს. ისედაც კარგავ ლაპარაკო კაცო ისე ნემეცი კი არა ესე პირამდე მივიტანო.